ირაკლი, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ, გესმის ჩვენ. კი, მადლობა ბერეკეთ. პირველ რიგში რაც უნდა გითხოთ, აუცილებლად არის ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორც თქვენი, ასევე თქვენი ძმის, რომელიც თქვენთან ერთად იმყოფებოდა და ასევე თუ სხვა დაკავებულებთან გაქვთ კონტაქტი, მათ შესახებაც რო გითხრათ. ხო, ანუ ჩემ კონკრეტულ შემთხვევაში და შიდა მოტეხილებები გამოვლინდა თვალის ბუდის და დაკვირვების რეჟიმში, რომ ოპერაციული ჩარევა გახდება თუ არა საჭირო და დიდი იმედია და დიდი ალბათობით არა. ჩემზე რაც შეეხება მდგომარეობა, ვთქვათ, სტაბილური ყოველ მხრივ, ერთადერთი ეს სტრესების გამორიცხვით თავისთავად რამაც ყველონ გავიარეთ ამ დროს. და რაც დანარჩენებს ახლა მე უშუალოდ ხელ გამოვედი და დღემდე ახლა ჯანმრთელობის მხრივ ფაქტობრივად უკვე იზოლირებულ პირობებში ვარ, ანუ ნაკლებად ირაკლი მედიასთან და ამიტომ ანუ სხვა დაკავებულების შესახებ ერთადერთი ვინც ჩემთან იყო კამერაში ჯერჯერობით ავარაუდოდ არ გაუთავისუფლებიათ და მათი მდგომარეობა საკმაოდ შემაშფოთებელი იყო უბრალოდ ფსიქოლოგიური კუთხით. ირაკლი, ამ თხოვნების განმავლობაში უამრავი ადამიანი ინტერესდებოდა შენი მდგომარეობით, გულშემატკივრობდნენ და ყველას აინტერესებს რა მოხდა იმ ღამეს, ამიტომ თუ შეიძლება გავიხსენოთ 21 ივნისის ღამე და შენი დაპატიმრების ისტორია. ანუ ძალიან მოკლედ ვეცდები ასე ვთქვათ გახსენებას, ანუ საღამო 7-დან დილის 4 საათამდე მუდმივად მე ჩემს მოვიყავით ამ დემონსტრაციაზე მონაწილეობით, ასე ვთქვათ პროტესტში, მშვიდობიანი ქრით და უკვე საბოლოოდ, როდესაც სპეცრაზმმა და სხვა ნაწილებმა სემსადენი გაზით, ეზნის ტყვეებით, წყლის წვის ჩავლით, ძირითადი მასა გამოგდევნეს უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ მეთოდურად რუსთაველის პროსპექტის ბოლოსკენ, აი უკვე რო რაღაც გავარკვეველი სიტუაცია შეიქმნა, რო ისე ეს პროტესტის მუხტი და ასე ვთქვათ არწასვლა რამდენად შეიძლება ყოფილიყო რესპუბლიკის მოედნის წინ, ამ დროს ქვეითი პოლიცია, ანუ არა სპეციფიკი ეკიპირებით, არამედ ასე ვთქვათ ჩვეულებრი ფორმით და ხელკეთებით, ესე მასობრივად სირბილით დაიძრა ამ დარჩენილ ნაწილისკენ, ასე ვთქვათ დასაპატიმრებლად და დასალბევად და ყველა გაიქცა ჩვენც მათ შორის, თუმცა მათ ისე სწრაფად და მიღწევი ეს ორსაველჩევდაშვილმეთანერთან, ეს არის მელიქაზარიანცის სახლი ეგრეთ წოდებული და კედელთან ვთქვათ რამდენიმე პოლიციელმა ცემა მეხალგეთი ჩამატყე სავარაუდოდ ირაკ და შემდეგ ასე ვთქვათ სიტყვა ფიზიკურ შეურაცხყოფა რამდენიმე ირაკის ანამ შემდეგ კითხვას დაგისვა, მე მინდა აღნიშნო რომ ჩვენი Skype-ით ჩართვა არ შედგა, იმიტომ რომ შენ გაქვს დაზიანებები, რომლის გამოც ორი კვირის განმავლობაში გეკრძალება მონიტორთან კონტაქტი პოლიციის გამოყენების ძალის შედეგად თვალის ბუდის შიდა მოტეხილობები აღმოაჩინა, როგორც შემდგომში გაირკვა. გამოჯანმრთელებას გისურვებ პირველ რიგში. მინდა შემდეგ კითხვა დაგისვა, მე მთელი პროცესის განმავლობაში რამდენჯერმე გნახე კიდეც რუსთაველის გამზრდელებს, აქციას შლიდნენ და მაინდამაინც აგრესიით გამოირჩეოდა შენზე რაღაც რიტყვის. ნიშნავს თუ არა პოლიციის ეს ქმედება, რომ ისინი უბრალოდ უკონტროლოდ ყველას აკავებდნენ, ვინც ხელში მოხვდებოდათ, თუ მათ ქონდათ რაიმე ინფორმაცია კონკრეტული დარბაზის შესახებ? არა, არა, ეს იყო ოფიციალური მონაცემებით 35 ადამიანი დააპატიმრეს 21 კლასიკური, ასე ვთქვათ, დევნა, დაშლა, დაშა მონაწილეების, ანუ ადგილზე ფიზიკური ანგარიშტორებით. ეხლა მე და რამდენიმე ალბათ ჩემს ირგვლივ ჩემებს შეაცვით სულ პირველსავე წამებში და წუთებში მოუყევით ამ ასე ვთქვათ ტალღაში, თუმცა მაგალითად ჩემთან საკანში იჯდა 18 წლის ბიჭი, რომელიც ვარაზის ხეოსში დააპატიმრეს, უკვე იქამდე გზელდებოდა და დევნა და ჭავჭავაძის პროსპექტზე და დაპატიმრებულებს მინახავს როგორც მონაწილეები, ასევე შემთხვევითი გამლელები გვიან ღამით, ვინც გადაარილდებოდა და ასევე ჩემს კამერაში იჯდა მეორე ბიჭი, რომელიც უკვე სადღაც დილის 6 საათზე, როდესაც ყველაფერი დამთავრებული იყო, ჩამოვიდა სახლიდან, იღებდა ფოტოებს პროსპექტზე, ეხმარებოდა პროსპექტის დასუფთავებაში და ამ დროს მოყვა, ესე ვთქვათ, პატარა ჯგუფთან ერთად დაპატიმრებაში. ირაკლი, აუცილებლად უნდა გითხოთ და შეგაფასებინოთ ის ფაქტიც, რომ თქვენს სასამართლო პროცესს ლევან მურუსიძე უძღვებოდა, რამდენად შემთხვევითი შეიძლება ყოფილიყო ეს ფაქტი? ну თავისთავად შემთხვევითი არის, უსიამოვნო სიურპრიზი იყო, უბრალოდ როცა საბილაცის სასამართლოში წავიდა პირველი ნაკადი
ვთქვათ, სარჩელების თავისებად განაწილდა და ნამდვილად ვთქვათ უშუალოდ მეც და სამ ორმა ადამიანმა ჩემთან ერთად ჯგუფად დავუყვანეს აპელაციაზე, დარბაზში დავაფიქსირეთ უშუალოდ რომ ის იყო ჩვენ იმასთან შემთხვევაში, რასაც მოყვა ჩემ მხრიდან უბრალოდ ბუნებრივი პროტესტი და არჩენი მე მგონი ცნობილი არის, რომ მაინც მან მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ ჩავითვალეთ დამნაშავეებად და დამღვევებად. ირაკლი, დიდი მადლობა პირველ რიგში გამოჯანმრთელებას გისურვებ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ და მადლობას გადაგიხდი, რომ ჩვენთან ერთად იყავი, ჩვენ დაგემშვიდობებით და აიცილებლად შევხვდებით სხვა თემებზე ამ ეთერში. საბჭოთა წარწერის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.